ჟურნალ National Geographic საქართველოს ივნისის ნომერში წაიკითხავთ. Стресси, რას ამბობს მეცნიერება? Статия გიყვებათ როგორ მოქმედებს ის სხვადასხვა ასაკის ადამიანზე და რა ხერხებითაა შესაძლებელი ზიანის შემცირება. Статия ცეცხლის მილებში მოგითხრობთ როგორ ეშვებიან ნაწილობრივ გაგრილებულ მიწისქვეშეთში. Мейнис ხურეში წყალი უფრო სწრაფად თბება ვიდრე მსოფლიო ოკეანის თითქმის ყველა სხვა ნაწილში. Შედეგები კი ხმელეთზეც თვალსაჩინოა. ფოტოგრაფის საგანგაშო ტრანსფორმაციას აღბეჭდავს სტატიაში მაღალი ტემპერატურა. Рубрикаში საქართველოს ევროპული ისტორია გთავაზობთ 1850 წელს ფრანგულ ილუსტრირებულ პრესაში გამოქვეყნებულ თბილისის გრაფიკას. ეს და კიდევ სხვა საინტერესო თემები და უნიკალური ფოტომასალა ჟურნალის მიმდინარე ნომერში.